მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ჩემო თბილებო. საქმეები მოჩი. თილით ხოლმე დავიწყეთ. დანარჩენი ოთახები ჩემო ვიბინე და მოჩი დავალაგე. ხუთი საათი კი ექვსი დაიწყო, ცოტა კი მომუნდი დიდხანს, მაგრამ არ აუშავს. ეს ქვაბიც გავხეხე. ფირფასებო, ეს ქვაბი არის 5 წლისა, არა 6. ხო, 5. 5 წლისა. მათე რომ მეყოლა, მაშინ მივიდი. გავხეხე და ფრჩხილები, ვაიმე, სულ გამიფუჭა. გავიცალე მერე ჩვილის ლაქი და თავიდან წავისვი ოღონდ. უკვე წავისვი. ესეთი შუშის თავსახურები მიარმენწოს. აი ამაში, აი ამეებში ჯდება სიშავეები და ძლივს გავაცალე. აი ამ ადამიანკრია ჩვილები. ძლივს გავაცალე, მაგრამ მაინც ვერ გავაცალე ბოლომდე კარგად. და ჩემ კახას როა. ჩემ კახას როა, ესეთი ის არაფია. ეს არის სუშუშა. ეს ჯობია. კი, ალბათ იმიტომაც გამოვიდა ესეთები, რომ ესენი ძმელი მოსავლელია რა. აი მაგიმაში გდება ძალიან. ბავშვებს ახლა კარტოფილი უნდა შეუწვა, უკვე დაფრთხილი მას აქვს. ართან მიდეს. ხო და მინდა რომ შეუწვა ეხლა და. ერთი სიტყვით, აი ეს როგორია, მთლიანად არის შუშისა. ში სამ ფიანათ უფრო მოსაფერხებელია. ანუ ამასაკეთ დავდა გაზრე, იმიტომ რომ კატოფილი უნდა შევდო და აღარ შევინახა. 5 წელია რაც ამბობდა. აი ამაში დაიწვა უკვე ძირზე. ძირზე არის დამწვარი. ძალიან უაწები სახეს. თვითონ ეს ხო გაკრასკულია, შეღებილია ის ეს მწვანეთ და ისეცლება თვითონ. რა ქვია. და შეძლებს დაგვარად, რომ თან ისიც არ გასცულო და ის საღებავი, რითიც არის შეღებილი, მე თუ დაიხაზა ეღლა რაღაც ილამაზე ექნება და ისედაც გამოსაცვლელი მაქვს რა ეს ხაბი. ძირითადად ამ ხაბში ვამზადებ მე საძებს. ეს არის ჩემი ხაბი. რომესაც ყოველდღე ხმარობ და წვნიანებ, ვამზადებ აი ამ ხაბში, მაგრამ ეხლა მინდა ნაბორები რო არის. ხო იცით, 5 ცალიანია, მე მგონი თავის ტაფაც მოსდეს. აი ეგეთი ნაბორი აუცილებლად მინდა ვიყიდო კარგი ხარისხისა. კარგი ხარისხები რომლებიც არის, მინდა რომ ეგეთი ნაბორი ვიყიდო. ვფიქრობ, რომ რა ვიცი, ცუდი არ არის სახმარად. დედა ჩემს აქვს და არ გათხმაროს. ეს მინდა რომ ეგეთი ნაბორი მიყიდო. შაინიკიც გავრეცხე. ეს თავიდან რომ დავინახე, ისე მომეწონა. პატარაც ამაქ ისეთი. პატარა ზომისა. აი ერთნაირებია ორივე. მაგრამ უკვე გამოსაცვლელია რა, ეს არის ახალი ფაბები. დიდხანს ვერ აძლებენ. ვერა. ახალი გამუშვების ქვაბები ვეც ვერავის ვერათუქებ, იმიტომ რომ უკვე აღარ ვარგა რა, შიგნიდანაც რაღაცა წინ წკლებივით გაიკეთა, არ ვიცი. ყველაზე მაქვს მიდგმული. ეხლა მინდა რომ წავიდე და
მათესაც შეგყვი. თქვენც თან წაგიყვანთ. რომ გამოვიტანოთ ის საფია ყურძენი. დილას გამოვიტანით და ცოტა გამოვიტანით ეს ვაშლები ციდან წამოვიგეთ. ბალვიდან პამიდორი. წავიდეთ. იაბა ერთი. მათე. წამოერთი კარგები. რატო? არა, უნდა წავიდეთ. კი, აქა დიდი ხანი კი ვერ გავჩერდებით. ველო სხვა დროსა. მოიტანე. არა, არა, მოდი. ავიღოთ ჩვენი ყურძენი. სანამ არის? დაიქით უფრო კარგი ჩანს. აი. ასე. ნუ იცი კიდე მინდა, მე მგონი მეყოფა. ქვეყოფა, ნახეთ კარალიოკები რა მხელები გახდნენ. ა ტამი. ეს არის ქართულია ტამი. დედა ტამი დამწიფდა. ეს ატამიც დამწიფებულა. რა დამანახე? ჩამახედე. აჰა. შომეტი აღარც არის. დამწიფებულები. რატო მოკრიდე დედა? ჰა? შენ დაიგვი. რატო მოკრიდე? შენ დაიგვიანე და. ახლა მოვიდი. სანამ წახვედი, სანამ ველოსიპედი მოიყვანე. მეორე არ ამქონდა მოტანილი. რა? არ წამომიღია მეორე ჯამი, დედი. რა წამომიღია? აი. გამოვიდანე და გავრეც. ფლიაღიც მქონდა ცოტა. დარჩენილი და ასე. აბაზანაშია მიტა შესული. ეს ბავშვი რო შევა გამოსვა ხო აღარ იცი, 3 საათი უნდა იყოს, 3. ეს მარცვლები მენანება რომ გადავყარო. ესე. დამილებია. და მინდა რომ დავიღე ხა. დავიოთ ერთად. ჯერ წყალს ჩავასხავ, ბარე მაქავარ. უი. თომი შეიძლება
წავალი ცბად გაგიშროთ ამას ჩვენი გავიშერი კრავი ისე ჩამყე იქით ვერც მივხვდი რა კარტოფილის იმას ჩამყო გრძელი კლავები როა ილამაზია და ის არის საფია ჩვენი გავიშე რა უცბად ესე ტბილებო და ტბილებო მიყვარხართ ძალიან გუჩი როდილით თემა ჩამწერე ძალიან მაგარი თემა იყო ჩემი ასვით. და მინდა რომ ერთი-ორი სიტყვა იმ თემიდან მაინც თქვა და ბოლომდე არ დაიკარგოს. იმიტომ რომ ბევრმა ახლა იმას მიაღარდავდეთ, რა თქმა უნდა, კი მაგ შენახული, მაგრამ ეს შენთვის მექნება და აღარ ავკითხავ, მაგრამ ბევრმა ვერ მოასწრო, ვერ უყურეთ, შემოძვირფასებო, ვისაც ძალიან გაინტერესებდათ და მინდა რომ ერთი-ორი სიტყვით მაიც ვთქვა. ეს იყო ოჯახზე გუშინდელი თემა. ცოლ-ქმრულ ურთიერთობებზე. რომ ბედნიერი ოჯახი. რომ შევინარჩუნოთ, რამდენი ხნის დაქორწინებულებიც არ უნდა ვიყოთ. ბედნიერება, სიხარული, მშვიდობა და სიკეთე რო სუფევდეს. რა თქმა უნდა, შვილებზეც გადადის მერე ცოლ-ქმრის ურთიერთობა, კი ნამდვილად ასეა. ძალიან მნიშვნელოვანია ორი თვისება. ეს არის სიყვარული და პატივისცემა. არა მომივიდეს. ეს ყოვზი უნდა ამოვიღო. სიყვარული უპირველესად, რა თქმა უნდა, სიყვარულის გარეშე არაფერი გამოვა, ასია. და სიყვარულს როგორც ყვარულს რო წყავთ, ასე უნდა მოიწვა, რო იწვია. სიყვარული რო არ განეგდეს. კი. თავისთავად ესე არ არის, რომ არაფერი არ გავაკეთოთ ამისთვის. ნამდვილად ესე არ არის. გამოვავლო ერთი ეს ავის მადუღარა თორე მერე მიეკრობა ხომე ისეო გადავიტანოთ იქით მათ ეს სკამფეტები არ მოეწონა რანაირი თავისებური ბანკი არ ვიცი რა მე და გარეთ ვიპოვე გადაგდებულები აი ეს ორი ცალი ძალიან პატარა მოკმეჩი მქონდა ძალიან პატარათი და ძირსები და დანარჩენი ასე თბილებო მოვედი ახალი საფეთკი მოგიტანო.
სიყვარული. სიყვარული ეს არის უპირველესი. ბიბლიაში წერია, რომ ღმერთი არის სიყვარული და ღმერთის დაფუძნებულია ოჯახი, ხუასია. ნამდვილად. და სიყვარული, ეხლა თუ ოჯახში აღარ არის, რა თქმა უნდა, ის ოჯახი დიდხანს ვერ გასცლებს, ხო ჩამოიშლება. კიდე ვისაუბრე იმაზე, რომ როდესაც ცოლ-ქმარს ერთმანეთი უყვარს, ეს არის ორმაგი ძაფი. ორი ადამიანის სიყვარული ორმაგი ძაფი. კი. მაგრამ როცა ერთმანეთიც უყვართ და ღმერთის პრინციპებსაც და კანონებსაც ბიბლიაში წერილი რას არის ითვალისწინებენ, გამოდის უკვე სამაგი ძაფი. და სამაგი ძაფის გაწყვეტა ასეთი იოლი არ არის. თუ ღმერთი არის ჩვენ გულებში, გვინდა რომ ვასიამოვნოთ და გავახაროთ. ასეთი ოჯახები რა თქმა უნდა, რომ უფრო ძლიერია. კი, ასია ნამ. პრობლემები, რა თქმა უნდა, იქმნება დრო და დრო ოჯახებში. იქმნება. სანამ ოჯახები არსებობს და სანამ ეს ცოდვის კვალი არსებობს, რომელიც ჩვენ ადამიანისა და ევასთან გადმოგვეცა, პრობლემები რა თქმა უნდა იქნება დრო და დრო ოჯახებში. მაგრამ ბიბლიაში ძალიან მაგრა წერია, რომ სიყვარული ყველაფერს ფარავსო. და აღსანიშნავიცით რა არის? კი, არ აღმოფხვის პრობლემებს ფარავს სიყვარული. რა თქმა უნდა, პრობლემები იქნება დრო და დრო. არაგონიული არის იმის მოლოდინი, რომ ჩვენ აბსოლუტურად ყველანი ახლა ერთნაირები ვიქნებით და ერთი აზრი გვექნება ყველა საკითხზე. არა, რა თქმა უნდა, და შესაძლოა ამა პატარ-პატარა პრობლემები გამოიწვიოს, მაგრამ სიყვარული ყველაფერს ფარავს, ძვირფასებო. ისეთი კარგი თემა იყო, რომ არ მინდა, რომ სულ მთლიანად დაიკარგოს ეს თემა და რაღაცები მაინც არ გითხრათ. ძალიან ბევრმა ადამიანმა გუშინ კომენტარებში მომწერა, რომ ჟანა აუცილებლად ილაპარაკე დრო და დრო ისაუბრე ბიბლიურ თემებზე. ეს ნამდვილად სჭირდება ჩვენ მოსახლეობას, ჩვენ ოჯახებს. ძალიან ბევრმა მითხრა. რა თქმა უნდა, მე ასე გუშინდელი ვიდეოს მსგავსად, რომ თავიდან ბოლომდე დავჯექი და ბიბლიაზე ვისაუბრე, ესე აღარ ჩავწერ ხოლმე ესეთ ვიდეოებს, რა თქმა უნდა. მაგრამ დრო და დრო ციტატებს ბიბლიიდან მოვიყვან, კი აუცილებლად ამის გარეშე უბრალოდ არ შემიძლია. ეს არის თვისება პირველი, სიყვარული, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ოჯახი იყოს ბედნიერი. და მე თანხმები თქვას. კიდევ ამბობ იმას, რომ პრობლემები შესაძლოა იყოს, მაგრამ სიყვარული ყველაფერს ფარავს. მეორე თვისება. ეს არის პატივისცემა, შემოთვლილება. არანაკლებ მნიშვნელოვანია. ცოლ-ქმარშორის თუ პატივისცემა დაიკარგა, ასეთ ოჯახს შეიძლება მართლაც გაუჩნდეს ბზარი.
ასეთი სიტყვებით წერია ბიბლიაში, რომ გმრებო, გაუფრთხილდითო თქვენ ცოლებს, როგორც შედარებით სუსტ ჭურჭელსო. კი, ჩვენ ვაღიარებთ, რომ ცარ ვაღიაროთ, ასია. კაცები ჩვენზე ძლიერები არიან, რა თქმა უნდა. ფიზიკურ ძალას უგულისხმობ. ასია ნამდვილად და. ქალები უფრო სუსტები ვართ და. ბიბლიაში პირდაპირ წერია, რომ გაუფრთხილდითო თქვენ ცოლებსო, როგორც შედარებით სუსტ ჭურჭელს. და ცოლებზე წერია, რომ ცოლებო, თქვენ კი პატივის ცემით მოეპყარით თქვენ ქმრებსო. კიას. ქალის როლი ძალიან დიდი არის ოჯახში, რა თქმა უნდა. და ღმერთისთვის ჩვენ ქალებო, ძვირფასებო, ძალიან დასაფასებლები ვართ. კი, ზოგიერთ ქვეყანაში ისეთი სიტუაცია, კაცის ავტორიტეტი იმხელათი მაღალია, რომ ქალებს, ცოლებს კითხვის დასმის უფლებაც არ აქვთ. ეს რა თქმა უნდა ძალის ბოროტად გამოყენებაა, კი, ნამდვილად ასია. და ასეთი კაცები ცოლებთანაც ხო იფუჭებენ ურთიერთობას და ღმერთთანაც, ნამდვილად. რა თქმა უნდა, ცოლებს ძალიან ქალებს ქშვენის მოკრძალება. თავისებური ხიბლი აქვს, როცა ქმარს პატივის ცემითაც ეპყრობი და ცოტა მოკრძალებულათაც. აი, როგორ წერია იცი ბიბლიაში? სარა და აბრაამი ხო ყველა ვიცით? სარამო აბრაამსო თავის გულშიო ბატონი უწოდაო. ნახეთ, რაღაცნაირად ისა ქონდა, ძალიან უყვარდათ ერთმანეთი, ძალიან კი. და როცა სარამ ურჩია რაღაც აბრაამს, რჩევა მისცა რა, აბრაამს არ მოეწონა. რაღაცნაირად ალბათ იფიქრა, რომ ეხლა ცოლმა რჩევა მისცა და ღმერთმა იცით რა უთხრა, დაუჯერეო შეცოცო. და რო დაუჯერა, საქმე ძალიან კარგად წავიდა. გონიერი კაცი, ძვირფასებო ქალი ძალიან ბევრი კარგი თვისები შეამკო ღმერთმა. და ქალები ვართ უფრო ემოციურები, უფრო მაგალითად შეგვიძლია, რომ თანავუგრძნოთ ადამიანებს უფრო მეტად. კი, ბევრი კარგი თვისებები გვაქვს, კი, როგორც კაცებს, ასევე ქალებს გენიალური ქმნილებები ვართ, ძვირფასები, ნამდვილად ასია. გონიერი კაცი ქალში კი არ ჩაკლავს ამ თვისებებს, პირიქით, პირიქით, ძვირფასები, პირიქით, ხელშეუწყობს, ნამდვილად ასია. ჩვენ ერთმანეთს ვავსებთ, ერთმანეთის შემავსებლები ვართ, ცოლ-ქმარი, რა თქმა უნდა. მათი არ წაიქცე იქ სველია, იკამი ბანავა. ფრილად შედი არ წაიქცე. ქალი მართლაც ბევრი კარგი თვისებით არის ღმერთისგან დაჯილდოვებული. მას შეუძლია შექმნა სახლში სიმყუდროვე, სილამაზე, სითბო, სიყვარული. კი, და ამ ყველაფრით მერე მთელი ოჯახი სარგებლობს. და გონიერი კაცი ქალში ამ თვისებებს არ ჩაკლავს, პირიქით, ხელს შეუწყობს,
რომ უფრო მეტად იყოს გალაღებული თავისი ცოლი და უფრო მეტად იყოს გალამაზებული და გაფრთიანებული. დია ხასია ნამდვილად. რა თქმა უნდა, ჩვენც გვევალება, რომ ჩვენ ქმნებს პატივიცემ, პატივიცემით მოვეპყროთ. და მათი როლი რაც არის ოჯახში, ეს დავაფასოთ, კი? ჩვენ ისეთი დრო მოვიდა, რომ თითქმის ქალებსაც და კაცებსაც გვიწევს მუშაობა ოჯახისთვის, მაგრამ ძირითადად მაინც უფრო კაცებს ხუასია ეხლა, რა თქმა უნდა. კაცის მოტანის სხვანაირი ბარაკა, აქ ადრეც ავთქვი რომელიღაც ვიდეოში, ნამდვილად ასეა რა. არ უნდა იყოს ჯიბრი ჩვენ შორის, ცოლქმარ შორის, რა თქმა უნდა. რომ მე რო ეს გავაკეთე შენას, ეს აუცილებლად უნდა გააკეთო და მე ჩემი ფული და შენი ფული და უი მე ესეთი რაღაცეები საერთოდ არ მიყვარს მე. კი, არა. ჩემი შენი აღარ არსებობს ცოლქმარ შორის. ბიბლიაში წერია, რომ ცოლქმარი არის ერთი ხორცი. კაცი გაეყრება თავის დედასო, მშობლებსო და მიეკრობა თავის ცოლს. და იქნებიანო ისინი როგორც ერთი ხორციო. აი ესე წერია. მე და გია შორის უკვე 16 წელია ერთად ვართ, არასოდეს არ ყოფილა ჩემი ფული, შენი ფული, ჩემი, შენი. ანუ ჩვენ ვართ ერთი უკვე. ცოლქმარი არის ერთი ხორცი. ასე წერია ბიბლიაში. ამ ყველაფერზე როგორ არ ვილაპარაკო, როცა ვიცი ძვირფასებო, როგორ არ გაგიზიაროთ, ჩემო თბილებო, არ შემიძლია უბრალოდ. როდესაც ჩვენ სიყვარულსა და პატივისცემას არ დავკარგავთ ოჯახში, ძვირფასებო, ასეთ შემთხვევაში ერთმანეთი ცხო გვეყვარება. და ღმერთსაც გავახარებთ. და ესეთი ოჯახები თავიდანაც ავთქვით, ეს არის სამაგიძაფი. როცა ცოლქმას ერთმანეთი უყვართ და თან ღმერთიც უყვართ და ღმერთიც აყავთ გულებში და სამაგიძაფის გაწყვეტა ესეთი ადვილი არ არის, ჩემო თბილებო. ვიზრუნოთ ერთმანეთზე, გვიყვარდეს ერთმანეთი. ძალიან მჭიდრო კავშირია ცოლქმრული ურთიერთობა. ბიბლიაში სხვა არც ერთ ურთიერთობაზე არ აწერია ერთი ხორცნი არიანო. ეს არის მხოლოდ ცოლქმარ შორის ურთიერთობა. და როგორც ზრუნავ შენ თავზე, ასევე უნდა იზრუნო შენ მეორე ნახევარზე. კი, ნამდვილად ასე. მიყვარხართ ძალიან, კოცნით, გეფერებით, ყველა გულში მყეხართ, ჩემო თბილებო და გემშვიდობებით ხვალამდე.